საპროექტო განაცხადის მომზადება ამ თემაზე ჭიათურის კულტურის სახლში ტრენინგი გაიმართა. მას ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე უძღვებოდა. ნინო პავლიაშვილი ჭიათურა სასწავლო, საგანმანათლებლო და კულტურულ შემოქმედებითი ცენტრის დირექტორის ირაკლი გიორგაძის მოწვევით ესტუმრა. ტრენინგის მიზანი არის კულტურის სახლის თანამშრომლებმა გაეცნონ პროექტებით მუშაობას, შეძლონ სხვადასხვა ტიპის დაფინანსებების მოძიება, როგორც ადგილობრივ, ასე საერთაშორისო დონორებისაგან, შეძლონ კულტურის სახლის მიერ დასახულ კულტურის სახლში საქმიანობის პერიოდში მათ წინაშე დასახული ამოცანების პროექტების სახით ჩამოყალიბება და შესაბამისად არსებულ დაფინანსებასთან ერთად კიდევ დამატებითი დაფინანსების მოწყობა, რათა უფრო წარმატებული, უფრო მრავალფეროვანი და უფრო მეტის მომცემი გახდეს მათი საქმიანობა, როგორც ჭიათურის კულტურის სახლისთვის, ასევე ჭიათურის მოსახლეობისათვის და ასევე ჩვენი ქვეყნის კულტურული განვითარებისთვის. აქ წარმოდგენილი იყო 12 სხვადასხვა პროექტი, მათ შორის ზოგი ძალიან პრაქტიკული იყო, რაც იმის საფუძველს მაძლევს, რომ შეიძლება გარკვეული ინტერესი მუნიციპალიტეტსაც გაუჩნდეს მისი დაფინანსების და კულტურის სახლსაც კონდეს ინტერესი და დაიწყოს გზები მისი დაფინანსების მოსაძიებლად. საბაგირო გზა, პანდუსები, ტურიზმი ჭიათურაში, ჭადრაკის შემსწავლელი წრე, იმ თემების მცირე ჩამონათვალია, რაზეც ტრენინგის მონაწილეებმა იმუშავეს. ჭიათურის სასწავლო, საგანმანათლებლო და კულტურულ შემოქმედებითი ცენტრის ტურიზმის, მარკეტინგის და არაფორმალური განათლების განყოფილების 12-მა ახალმა თანამშრომელმა პროექტის წერის საფუძვლების შესწავლა დაიწყო. ჩვენ როგორც არაფორმალური განათლების წარმომადგენლები, ეს ჩვენთვის აუცილებელი იყო და განსაკუთრებით ჩვენთვის მნიშვნელოვანია არა მარტო პროექტის შექმნა, არამედ ჩვენ წამოიწია აი ამ პროექტებში იმ ტკივნეულმა საკითხებმა, რომელიც არა მარტო ჭიათურისთვის არის აქტუალური, არამედ მთელი საქართველოსთვის. აი მაგალითად, ჩემი პროექტი იყო მერვე საჯარო სკოლის აღდგენა, რომლისთვისაც წლებია ვიბრძვით და ეგება აი ამ პროექტის საშუალებით მაინც მივაღწიოთ მიზანს. აი იყო პროექტი საბაგირო გზების, მატარებლით გადაადგილების, მოსაცდელი ოთახის, ტურიზმის და სხვადასხვა. ტრენინგით ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ლალი კაპანაძე დაინტერესდა და ტრენინგის ფარგლებში დაწერილ პროექტებს გაეცნო. კულტურის ცენტრი, გარდა იმისა, რომ ყოველთვის დგას ჩვენი კულტურული ცხოვრების ავანგარდში, ესევე ზრუნავს იმაზე, რომ რაც შეიძლება ყავდეს კვალიფიციური, მაღალკვალიფიციური თანამშრომლები. დღევანდელი ტრენინგიც სწორედ ამის დასტურია. ვისმინე რამდენიმე საინტერესო პროექტი, იმედია, რომ ამას ექნება გაგრძელება და დადებითად აისახება ჩვენი მუნიციპალიტეტის ცხოვრებაში. მე ვფიქრობ, რომ ბევრ საინტერესო პროექტს დაწერენ ეს ადამიანები, რაც წაადგება ჩვენს მუნიციპალიტეტს. საპროექტო განაცხადების მომზადებას კულტურის ცენტრის ახალი თანამშრომლები 4 დღის განმავლობაში სწავლობდნენ.